კლასის ბიჭები ცუდად ექცევიან გოგონებს და რა გავაკეთოთ, რომ შევრიგდეთო? რა ვიცი, აბა ვიფიქროთ, აბა რა გავაკეთოთ, რომ შევრიგდეთ. ვეცადოთ, რომ გოგონები მაინც კარგად მოექცეთ ბიჭებს. იქნებ ბიჭები ამაზე დაფიქრდნენ და შერცხვეთ. თუმცა ბავშვებო, ვაჟების დიდი ღირსება, აი ნახეთ. აი მართალიაო, მართალია. ვაჟების დიდი ღირსება ის არის, მათ კლასში გოგონები რომ მოსონებულები და დამშვიდებულები არიან. რომ როგორც მფარველი ანგელოზები, ესე რომ მოევლინებიან ეს ბიჭები თავისი კლასის გოგონებს. გესმით, სხვებისგანაც რომ დაიცავენ. იმაზე ხო აღარ არის ლაპარაკი, რომ თვითონ მოუშალონ ნერვები, პირიქით, თუ ვერ მიაწყენებს, თვითონ იქნებიან თავისი გოგონების დამცველები. აი ეს არის ვაჟის ღირსება. თუ ესე ყავთ მათ გოგონები კლასში, ეს მათი დიდი ღირსება. ისევე როგორც უფროს ძმას შეიძლება აი ოჯახში ხო შეიძლება დები ყავდეს, შეიძლება უმცროსები არა, უფროსებიც, მაგრამ აი ეს ვაჟი რო ცდილობს, რომ ჩემი დები კარგ ხასიათზე იყვნენ, კარგად იყვნენ, არავინ შეაწუხოს. ისევე როგორც მამაკაცი თავის მეუღლეზე, თავის ცოლზე ფიქრობს, რომ ის მოსონებულად და კარგად იყოს. ეგ არის კაცის ღირსება.